Hello guys, today is one important day of the competition, the photo shooting with national costume. We have here Miss Georgia with your national costume too. And now I will do the interview with her. She don't speak English and now she answer me in your language, Georgia. And let me try. Please, Miss, introduce yourself. Hello everyone. გამარჯობათ ქართველობო, მოგესალმებით ყველას, ვისაც ესმის ქართული. ვარ ელენ გამყრელიძე, ვარ 22 წლის, ვარ სტუდენტი მეორე კურსის, ვსწავლობ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. ვცხოვრობ საქართველოში, კერძოდ თბილისში. ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან მაქვს საშუალება, რომ წარმოვადგინო ჩემი ქვეყანა ესეთ მასშტაბურ კონკურსზე, მის ინტერკონტინენტალზე. თქვენი მხარდაჭერით ძალიან დიდი იმედი მაქვს, რადგან კონკურსამ დარჩა სულ რაღაც 4 დღე და ვეცდები, რომ თქვენი იმედები არ გავაცრუო. რაც შეეხება აქ მიმდინარე მოვლენებს, არის ძალიან ყველაფერი ძალიან რთული და მინდა რომ იცოდეთ, რომ ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ თქვენ გასახელოთ ისე, როგორც საჭიროა. Okay, thank you, Miss. And you say for me everything, or I need ask you? You understand? Yeah. I need ask, or you answer everything. Okay. And how do you feel with the last week in the competition? We have only 4 days for the big final here in Maritime. This is the place of the final, one good place and wonderful. And I need to know, how do you feel now? Okay. როგორც მოგახსენეთ, უკვე ფინალამდე დარჩა 4 დღე. ყველანი ძალიან ნერვიულობთ, ეს პერიოდი ცოტა ისე მსუბუქად გადავატარეთ, რადგან არ იყო ესეთი სირთულეები და სანამ ფინალი მოახლოვდებოდა, ისე არ ნერვიულობდით. მაგრამ ეხლა ყველაფერი ძალიან რთულად არის, დაიწყო რეპეტიციები და იმდენად ნერვიულობ უკვე, რომ აი ვიჭედები ძალიან, მაგრამ ყველანაირად ვეცდები ეს ჩემი ნერვიულობა და რაღაცა ეს დაძაბული სიტუაცია გადავიტანო შრომაში და მონდომებაში, რადგან წარმოვაჩინო საქართველო. რაც შეეხება აქ მიმდინარე შეხედულებებს და აქ მიმდინარე მოვლენებს, ყველაფერი ძალიან კარგად არის, ყველაფერი ძალიან ორგანიზებულია და მინდა გთხოვოთ, რომ ყველა თითოეულმა თქვენგანმა მხარი დამიჭიროთ, თითოეული ლაიქი, თითოეული გაზიარება მის ინტერკონტინენტალის გვერდზე არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოვხდეთ ტოპ 15-ში, ამიტომ ძალიან გთხოვთ დამეხმარეთ. And why you should be the next Miss Intercontinental? Why you want to be the winner of the competition? Okay. იმიტომ უნდა გავიმარჯვო მე, რომ ჩემი საქართველო და ჩემი ქვეყანა ამას პირველ რიგში იმსახურებს. ჩვენ არ გქონია აქამდე საშუალება, რომ ესეთ მასშტაბურ კონკურსებზე გამარჯვებით და გვირგვინით დაუბრუნებულიყავით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მის სამყაროზეც და მის მსოფლიოზე ჩვენი გოგოები შეძლებენ გამარჯვებას, საქართველოს სახელის მასშტაბებს იქით გატანას და მეც იმედი მაქვს, რომ მეც შევძლებ ეს გავაკეთო, რადგან მეც პირადად მეც და ჩვენი ქვეყანაც ამას იმსახურებს. ვარ ძალიან მეგობრული, კომუნიკაბელური. გავაკეთებ იმას, რაც საჭიროა და ვაკეთებ იმას, რაც შეუძლია და რაც საჭიროა იმისთვის, რომ აკეთებდეს მის. Okay, thank you very much, Miss. It's very difficult to understand. I don't know if she answer the certain ask, but I'm very happy because we have some languages and some culture and I can learn with them. It's perfect. Join us on Facebook, Miss Intercontinental, and #MA15. Kiss.